Ana მოგესალმები, მოგესალმები, მადლობა რომ პასუხობ ჩვენს კითხვებს. ივანიშვილის სანქციების შესახებ გავრცელებული ინფორმაცია, თქვენი აზრით, შეიძლება თუ არა არის თუ არა მოლოდინი ეს მოხდეს არჩევნებამდე და რამდენად ის იქნება პოლიტიკურ სურათში, წინასაარჩევნო სურათში რაღაც გამცაზღვრელი პროცესის. Diana, ივანიშვილის სანქცირება არის გადაწყვეტილი საკითხი. დროს რაც შეეხება ეს არჩევნებამდე იქნება თუ არჩევნების შემდეგ, ამაზე იდარდოს და ეს გარკვიოს თვითონ ივანიშვილმა. ჩემი და ჩვენი ძლიერ საქართველოს მთავარი საფიქრალი და საზრუნავი ამ ვითარებაში არის ის, რომ საქართველოს მოქალაქეებს არ მოუწიოთ იცხოვრონ სანქცირებული ხელისუფალის პირობებში, იმიტომ რომ სანქცირებული ხელისუფალი რომელ ქვეყანასაც ყავს, იქ იმსახურებს თუ არ იმსახურებს მოქალაქეს უწევს ასწიოს სანქციების მძიმე ტვირთი გარდაუვლად. ამიტომ ჩვენ ყველაფერს ვაკეთებთ, რომ ეს სიმძიმე თავიდან ავაცილოთ მოქალაქეებს და ამის შესაძლებლობა არის სწორედ არჩევნები. არჩევნების შემდეგ მით უმეტეს თუ მოახერხებს ქართული ეცნება, რომ ძალადობით, გაყალბებით, მუქარით შეინარჩუნოს, მე დარწმუნებული ვარ, რომ ასე ვერ მოხდება და არ მოხდება, მაგრამ თეორიულად ვამბობ, თუ ამას მოახერხებს ხელისუფლება, შემდეგ უკვე იმის მტკიცება, რომ ხალხი არ დასაჯოთ, ხალხმა არაფერი დააშავა, ჩვენ რამდენიც არ უნდა ვამტკიცოთ, ძალიან რთული იქნება გამიჯნო არჩეული ხელისუფალი ხალხისგან. ამიტომ არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ივანიშვილმა არჩევნებამდე შეიძლება სანქციებით, ვთქვათ, პრობლემა შექმნას ივანიშვილს და არჩევნების შემდეგ უკვე ეს იქნება მთელი ქვეყნის პრობლემა, ანუ ასე ხედავთ საკითხს. არჩევნების შემდეგ ეს გახდება უმძიმესი პრობლემა იმ მოქალაქეებისთვისაც, რომლებიც შეიძლება ფიქრობდნენ, რომ საერთოდ არ აინტერესებს პოლიტიკა, არ ეხებათ მათ ეს პოლიტიკა, ხომ სამწუხაროდ ამ 30-35 წლის განმავლობაში ბევრი რამ მოხდა ქვეყანაში ისეთი, დიანა, დამეთანხმებით, რომელმაც ბევრი ადამიანი გააუცხოვა პოლიტიკური პროცესიდან და მე გულწრფელად მესმის ამ ადამიანების, მაგრამ ახლა მინდა ყველას ვუთხრა, რომ ვერავინ შეძლებს საკუთარ ნაჭუჭში ჩაკეტვას, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით რა ხდება ქვეყნებში, სადაც ხელისუფლება არის სანქციების ქვეშ. თან, დიანა, ხაზგასმით უნდა ვთქვათ, აქ ძალიან მნიშვნელოვანია რა არის სანქციების საფუძველი და სანქციების საფუძველი არის როგორც საკუთარი მოქალაქეების უფლებების დარღვევა და კანონის ფეხქვეშ გათელვა. ასევე რუსეთთან თანამშრომლობა რა ძალიან მძიმე ამბავი არის. ძალიან მძიმე ამბავი არის, ამიტომ ყველა სიმძიმე, რომელსაც სანქციები მოიცავს, იმსახურებს ივანიშვილი, რომ მარტო მზიდოს და ვერ უნდა შეძლოს მან, რომ ეს სანქციების სიმძიმე გადაანაწილოს საქართველოს მოქალაქეებზე. და ამაში მოქალაქეებს ექნებათ მთავარი უფლება, თქვან, რომ უნდათ სანქცირებული რუსი ოლიგარქის პირობებში იცხოვრონ და თავად გადაიხადონ ფასი ამ სანქციებისა, თუ არ უნდათ. და მე დარწმუნებული ვარ ყოველდღიურად ყველა ქალაქსა თუ სოფელში ჩვენ ძალიან ინტენსიური კამპანია გვაქვს, ახლა მე თბილისში ვარ, ჩემი კოლეგები კახეთში არიან, ხვალგორში მიდივართ, ასე შემდეგ, ანუ გაშლილები ვარ მთელი საქართველოს მასშტაბით. ყველგან განწყობა არის ერთი და იგივე, და ეს განწყობა არის ის, რომ ქართულ ხალხს ივანიშვილის შესახებ განაჩენი უკვე გამოტანილი აქვს. ეს არის მატყუარა ხელისუფლება, რომელიც ატყუებს ხალხს 12 წელია, მაგრამ არა მხოლოდ ატყუებს, დიანა, იცით რას ამბობენ მოქალაქეები? ძალი ყველაზე ხშირად რა სიტყვას ამბობენ, როცა ვესაუბრები? დაქცინა, დაქცინის. ამიტომ ადამიანები თავს გრძნობენ შეურაცხყოფილად და შეუძლებელია, რომ ასეთ პირობებში მან შეძლოს ძალაუფლების შენარჩუნება. რა სიტყვით იმ მოცემულობაზე, რომელიც შეიქმნა საქართველოსა და ამერიკის შეერთებული შტატების ურთიერთობებში? ეს ურთიერთობები გარკვეულწილად, ეს ვთქვათ, დაღმართზეა აგენტების კანონის რეინიცირების შემდეგ და დღითიდღე უფრო მძიმდება პროცესი, მივიდა იქამდე, რომ შეერთებული შტატების ელჩთან შეხვედრის შემდეგ პრემიერი ამბობს, რომ გადავხედავთ ამ ურთიერთობებს და შეერთებული შტატების მაღალჩინოსნები ანონიმურად ჯერჯერობით ამერიკის ხმას უყვებიან, რომ ეს ვთქვათ, მართველი გუნდის საპატიო თავმჯდომარე იქნება სანქციების ქვეშ. ეს გადაწყვეტილი საკითხია ყოველ შემთხვევაში, ასე ეწერა ამერიკის ხმის წერილში.
ეს არის ის ინფორმაცია, რომელიც ძალიან სანდო წყაროებზე დაყრდნობით გავრცელდა და აბსოლუტურად ლოგიკური ინფორმაციაა, თუ შევხედავთ პროცესები როგორ ვითარდება, აბსოლუტურად. ამიტომაც გაიქცა გობახიძეს ასტრაფოთ ამერიკაში, ის იქ საქართველოს ინტერესების და საქართველოს მოქალაქეების ინტერესების დასახმარებლად კი არ არის ჩასული, ან იმისთვის, რომ ემიგრაციას შეხვდეს და მათი გასაჭირი მოიკითხოს და ან რამე დაპირდეს, ან ესაუბროს, როგორ აპირებენ. შაშან ვიყავი ნიუ-იორკში, ორჯერ მომიწია ყოფნა ბრუკლინში, რომ გაივლით ქართული საუბარი გესმით, ჩვეულებრივად როგორც აგერს აბურთალოზე გესმით. სავსეა, გადავსებულია ქართველებით, განსაკუთრებით ნიუ-იორკი, მაგრამ არა მხოლოდ, ისევე როგორც ევროპის ქალაქები. ანუ ამისთვის კი არ ჩადის, რომ ან ემიგრაციას გული გაუკეთოს და უთხრას, როგორ აპირებს მათ დაბრუნებას სამშობლოში და როგორ აპირებს, რომ სამუშაო ადგილების შექმნას, რომ ამ ხალხს დაბრუნების რეალური შანსი გაუჩინოს. ან იმიტომ კი არ წავიდა, რომ სწრაფად ითხოვოს განხილვა იმ აქტისა, რომელიც ითვალისწინებს საქართველოს მოქალაქეებისთვის უვიზო მიმოსვლას. ან იმიტომ კი არ წავიდა, რომ ახალი ეკონომიკური კავშირები გააბას და ახალი ინვესტორები მოიზიდოს, რაც მაგალითად ჩვენთვის არის უმნიშვნელოვანესი პრიორიტეტი და 26 ოქტომბრის არჩევნების შემდეგ პირველივე დღეებს, რასაც დაუთმობთ, იქნება სწორედ საერთაშორისო დასავლური ინვესტიციების მოზიდვა, რომ აქ ის 200,000 სამუშაო ადგილი, რაზეც ძლიერი საქართველო აფუძნებს თავის პროგრამულ პრიორიტეტებს, სწრაფად გავაჩინოთ. ან იმიტომ კი არა, რომ პენსია გაზარდოს, არა, ჩავიდა ივანიშვილის ინტერესების დასალობირებლად, რომ როგორმე სანქცია აცილოს მას. ანუ ძალიან კაფიო, ვიწრო ინტერესები აქვს მას. მაგრამ ამავე დროს, დიანა, თქვენ გითხეთ, რომ თუ არ გამოვა ურთიერთობების დალაგება და არ გამოვა, იმიტომ რომ ამ ხელისუფლებას განულებული აქვს ნდობა არა მხოლოდ საქართველოს მოქალაქეებში, რასაც ყოველდღე ვისმენ მოქალაქეებისგან, არამედ პარტნიორებშიც განულებული აქვს ნდობა. ამიტომ ვერანაირად ვერ გადაალაგებს ის ამ ურთიერთობებს. მაგრამ რა მოხდება, თუ ეს ურთიერთობები იმ სცენარით განვითარდება, რა სცენარიც უნდა ქართულ ოცნებას, და როცა ვამბობ აქ ქართულ ოცნებას, ცხადია, რომ აქ ქართულ ოცნება მარტო ამ სცენარში არ არის. ეს არის რუსეთის გეგმა, რომ საქართველო დატოვოს სანდო ძლიერი დემოკრატიული პარტნიორის, ამერიკის შეერთებული შტატების და ევროკავშირის გარეშე. რატომ? იმიტომ, რომ მარტო დარჩენილი საქართველო საერთაშორისო პოლიტიკური, დიპლომატიური, ეკონომიკური და სხვა ტიპის მხარდაჭერის გარეშე დარჩენილი საქართველო იქნება იოლი ლუკმა რუსეთისთვის, და ეს უნდა რუსეთს და ამ ინტერესს ახორციელებს ივანიშვილი საქართველოში. მაგრამ რასაც ახლა ისინი ანონსებენ, ეს არა მხოლოდ მიუღებელია სრულიად სახელმწიფო ინტერესის თვალსაზრისით, არამედ საშიშია, დიანა, საშიშია საქართველოს დარჩეს საერთაშორისო მხარდაჭერის გარეშე. იმიტომ რომ ამ საერთაშორისო მხარდაჭერაზე დგას არაღიარების პოლიტიკა ოკუპირებული ტერიტორიებისა, ამ ამერიკის ძალიან დიდწილად მხარდაჭერაზე დგას ის მხარდაჭერა, რომელიც სხვა დემოკრატიული ქვეყნებიდან საქართველოს აქვს, და ამ მხარდაჭერას თუ გამოაცლის საქართველოს რუსეთი და თუ შეძლებს ამ გეგმის განხორციელებას, საქართველო აღმოჩნდება საშიშად მარტო. ამიტომ ამის დაშვება არ შეიძლება. კი ბატონო, ანა, აუცილებლად მინდა გკითხოთ, დღეს 8 საათზე პრეზიდენტს დაგეგმილი აქვს ბრიფინგი. თქვენ არ ხართ ვალდებული, ვთქვათ, იცოდეთ, მაგრამ ამას წინ უძღოდა პროცესი, პრეზიდენტის მიერ ინიცირებული, რომელიც გულისხმობს და ვთქვათ, შუა ფლანგზე გამსხვილებას. ეს ასე არ შედგა, რა შეიძლება იყოს, ეს ვთქვათ, ყველანი თქვენი კამპანიის ფარგლებში აგრძელებთ მუშაობას. იცით რაიმე პრეზიდენტის დღევანდელი გეგმების შესახებ? არ ვიცი, გუთფათ გეტყვით, დიანა, არ ვიცი მისი დღევანდელი ბრიფინგის მიზნები თუ შინაარსი, თუმცა რაც ვიცი არის ის, რომ ძლიერი საქართველო სწორედ იმ მიზნით შეიქმნა და იმ მიზნით გავერთიანდით ლელო მოქალაქეები, ალეკო ელისაშვილის, ანადოლიძის ხალხისთვის და თავისუფლების მოედანი, რომ 26 ოქტომბერს არჩევნების გზით ქართველმა ხალხმა შეძლოს დაასრულოს რუსული ოლიგარქიული მართლობა ამ ქვეყანაში, და ჩვენ მათ ვთავაზობთ ქართული ოცნების და რუსული ოლიგარქიული მართლობის რეალურ ალტერნატივას. ამიტომ ჩვენი მიზანი, ჩვენი ამოცანები რჩება უცვლელი. ეს არის ივანიშვილის რუსული ოლიგარქიული მართლობის დასრულება საქართველოში და საქართველოს დაბრუნება ევროპულ გზაზე, რაც გულისხმობს იმას, რომ ვეღარასდროს ამ ქვეყანაში ვეღარ დაბრუნდეს წარსული. ვერც ოლიგარქიული წარსული და ვერც ის სხვა წარსული, რომელიც
ბევრისთვის არის მიუღებელი და უნდა იყოს კიდეც მიუღებელი. აქ მე გულისხმობ იმას, რომ ერთი ადამიანი და ერთი პარტია მეორეც კი არ უნდა ჩანაცვლდეს. სახელმწიფო უნდა დაემსგავსოს სახელმწიფოს და სისტემა უნდა იყოს ქვეყანაში, სისტემა, რომელიც დაიჭერს ნებისმიერი ხელისუფალის აღვირახსნილ ნებებს, რასაც ჩვენ ვუყურებთ, ხო? აი დღეს გვესმის ხოლმე, რომ სენატში იმართება მოსმენა საქართველოზე, ევროკავშირში იმართება მოსმენა. ეს ყველაფერი ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ მე ხაზგასმით მინდა ვთქვა, ამ ტიპის მოსმენა და რეაქცია ივანიშვილის რუსულ პოლიტიკაზე, ივანიშვილის მოღალატეობრი პოლიტიკაზე, კორუფციაზე, უფლებების დარღვევაზე, პირველ რიგში ამ რეაქციას უნდა აძლევდნენ საქართველოს სახელმწიფო ინსტიტუტები, რომლებიც იმიტომ არ შექმნილი, რომ ივანიშვილის დანაშაულები კი არ გადაფაროს და თვალი დაუკუჭოს. არამედ რეაქცია მისცეს, რომ აღმასრულებელი ხელისუფლება თუ საკანონმდებლო ხელისუფლება, რომ გადის კონსტიტუციური ჩარჩოდან და ქვეყანას უცხოსკენ მიაქანებს, დაიჭიროს ეს პროცესი და დააბრუნოს სწორგზაზე. ეს არის ინსტიტუტების ფუნქცია და ეს ინსტიტუტები ვერ შეიქმნა ამ ქვეყანაში და ამიტომ არის ჩვენთვის, როცა ჩვენ ევროპაზე ვლაპარაკობთ და ამაზე ვლაპარაკობთ, დიანა, რომ ინსტიტუტები ფუნქციონირებდნენ, საჯარო მოხელეები იყვნენ სრულად დაცული პოლიტიკური ზეწოლისგან და შესაბამისად არასრულებდნენ პოლიტიკურ დაკვეთებს. ეს არის ევროპა ჩემთვის და არა სახელების და გვარების ან პარტიის თუ ფერის ცვლილება, მხოლოდ ამას უნდა მივახციოთ და ამისთვის გვაქვს ჩვენ ძლიერ საქართველოს სრული მზაობა და ადამიანური რესურსის თვალსაზრისითაც იცის მაყურებელმა უამრავი ადამიანი, რომლებიც დღეს არის წარმოდგენილი ელოში თუ თავისუფლების მოედანში თუ სხვა პოლიტიკურ სუბიექტებში, ამისთვის წლები იბრძოდნენ, შრომობდნენ და ზუსტად ვიცით, როგორ უნდა აბაშიროთ ინსტიტუტებზე დაფუძნებული სახელმწიფო. ეს არის ჩვენი მთავარი გამოწვევა, რომელიც მერე მოქალაქეს მისცემს განცდას, რომ ის მარტო კი არ არის დატოვებული თავის გასაჭირთან, უმშევრობასთან, უპერსპექტივობასთან, ფასების მუდმივ ზრდასთან, მას სურს, უმაგრებს სამართლიანი და ძლიერი სახელმწიფო. ანა, მადლობა. ამის მიღწევები და ჩვენ და დარწმუნებული ვარ 26 ოქტომბერი აი ამ დიდი კარდატეხის დასაწყისი იქნება.